როგორ შეიძლება ადამიანებს მივაწოდოთ რაღაც ის, რომ არსებობს ამ ცხოვრებაში რაღაც გზა, ყოველთვის არსებობს რაღაცის განახლების საშუალება, გადაკეთების საკუთარი თავის და ეს მის ხელშია. რომ დავიწყოთ, ხო, ზოგადად რასთან გვაქვს საქმე, ანუ ეს ხშირად არის ხოლმე აღქმა სოციუმში, რომ აი ნარკომანი და ლოთი და ასე შემდეგ, რაც ძალიან ესეთი უხეში სიტყვებია ხოლმე ძირითადად აღსაწერად ამ ადამიანების, იმიტომ რომ ეს არის დაავადება, რასთანაც ჩვენ საქმე გვაქვს, დამოკიდებულება თვითონ. სამშაბათს 20 საათზე გადაცემა ზღვარი მარინა კაჭარავასთან ერთად. ერთის მხრივ ადამიანის უნიკალურობა, უძლეველობა და მეორეს მხრივ მისი უსუსურობა, ეს ერთად არის ამ ერთ შესანიშნავ ქმნილებაში ამ სამყაროში, რასაც ადამიანი ქვია.